ჩემო საყვარელო ბავშვებო, ანიტა, ქეთა, მათე, შორეული ლაპლანდიიდან მთელი გულით გილოცავთ ახალ წელს. ქეთა ჩემო პრინცესა, ჩემმა ჯადოსნურმა ელფებმა მითხრეს, როგორი კეთილი და მოწესრიგებული გოგონა ხარ. ხატვა, წერა და თოჯინებით თამაში ძალიან გიყვარს. მინდა გითხრა, რომ ხატვა და წერა ძალიან კარგად გამოგდის. ახლა მინდა ჩემი საშობაო სოფელი და სათამაშოების სახელოსნო გაჩვენო, სადაც ჩემთან ერთად ჯადოსნური ელფები იკრიბებიან. აქ სათამაშოებს, კაბებს, თოჯინებს ვამზადებთ შენთვის და სხვა ბავშვებისთვის, რომლებიც მთელი წელი კარგად იქცეოდნენ. შემდეგ ჩემი ელფები საჩუქარს მარხილზე ალაგებენ და შენთან სტუმრობისთვის ვემზადებით. კიდევ ისიც ვიცი, რომ თურმე უკვე ძალიან კარგად ხატავ. ძალიან გთხოვ, შენი ერთი ნახატი მეც გამომიგზავნე. სიამოვნებით განვათავსებ ჩემს კედელზე ლაპლანდიაში. ქეთა, შენი ნაძვის ხე ძალიან ლამაზია და ძალიან მომეწონა. მძინარესაც დაგხედე და მოგეფერე. ჩემო პრინცესა, შენთვის საჩუქრები უკვე არჩეული მაქვს. ტრილიაჟი, მატარებელი და პლანშეტი. და 31 დეკემბრის ღამეს აუცილებლად გაგახარებ. შენ ხომ მთელი წელი კარგად იქცეოდი. მათე, ჩემო ყოჩაღო, ჩემმა ჯადოსნურმა ელფებმა გადმომცეს, რომ ოცნებობ მალე გაიზარდო, რომ მაგარი მანქანა იყიდო. ალბათ ყველაზე მეტად BMW მოგწონს, ზუსტად ისეთი მამიკოს რომ ყავს. მაგრამ მე ვიცი, რომ ბადრი პაპას კოლხოზნიკი და ზილიც გინდა. შენ ისეთი ჭკვიანი ბიჭი ხარ, რო გაიზრდები, როგორსაც მოისურვებ, ისეთი და იმდენი მანქანა გეყოლება. მე ისიც ვიცი უამრავი თოფის კოლექცია რო გაქვს, მაგრამ იმასაც ვხედავ, ლიზის და ნიას თოფს რო ადებ და ძალიან აბრაზებ. მათე, გთხოვ დამპირდი, რომ შენს დებს აღარ გააბრაზებ. მათ ხომ მსოფლიოში ყველაზე ძალიან უყვარხართ და გული მწყდება რომ აბრაზებ. ჩემმა ელფებმა ისიც მითხრეს, რომ უამრავი ხელსაწყოების კოლექცია გაქვს. ერთ საიდუმლოს გეტყვი, მეც ძალიან მიყვარს ხელსაწყოები და შენსავით მაქვს უამრავი ხელსაწყო. ჩაქუჩი, ცული, დრუჟბა და სხვა. მათე, მე ისიც შევამჩნიე, რომ კვადროზი აღარ კატაობ. გპირდები, თუ კარგად მოიქცევი, ახალ დამტენს აუცილებლად გიყიდიან. მათე ჩემო ჭკვიანო, შენი ნაძვის ხე ძალიან მომეწონა. რომ გეძინა, ჩუმად დაგხედე და თავზე მოგეფერე. ჩემო ბიჭო, ლაპლანდიიდან შენთვის მომაქვს მანქანები. თოფი აღარ წამომიღია, რადგან ვიცი შენმა საუკეთესო ნინო ბებომ უკვე გიყიდა. ახალ წელს გილოცავთ ჩემო პატარებო, ანიტა, ქეთა, მათე. მინდა მუდამ გახსოვდეთ ნინო ბებოს და ყველა თქვენ საყვარელ ადამიანს ძალიან უყვარხართ. თქვენ მთელი წელი კარგად იქცეოდით. მე საჩუქრებს ნაძვის ხის ქვეშ დაგიტოვებთ მომავალ შეხვედრამდე ჩემო.